Ուսանո մի սակատոլոս մոկալակեպս ուսավ ախալցես ուսավ ճենս գմիրեպս Ուկրաինայի ռումդյան սոփլում շիդուբիստվիս դա Ուկրաինել խալքս հորա չեխեբա թի ցամոկալակո ակտիրոբես աուցիլեբելի իմիտոր որ քեղանա դա երի որ գարմիտարես սուլ մուդամ իկոս ունդա իկոս պրոտեստի սոցիալური պրոտեստի ունդա իկոս մագրամ Ne ise taktiğine bas her kuyudat. Bu cesim artık tuvali gavus olur da. Diye. Bu batonu rahat konu da arıyor. Yani ben xşirat gamigi. Tunda seri. Ben de kahve içinde. Komünist emrel zat oves. Xşirat tarih konu. Sakar tuvalçı. Ama sadece Zelenski zerrat sizi çıkarı. Gülü misk de bakıyor. Ay bu lafı da trogit kat. Ama rahat konu da cansa ginatçılı mı? Ak arçeulik za. Çemi sazret. Çemi çemi azret etti. Muklet velode bir Ukrayna'nın gamacı. Bas es. Karda uvalia. Karda uvalia. Хода, ай шемде галбат, ай шем шемдгоми набиджები, ხო? ჩვენ ყოველ შემთხვევაში ეს რაღაცა ჩიხში არ უნდა აღმოჩნდეთ რა. მართლაც რომ აი რომ ისე კარგად ახსენდა ელაპარაკა, რაღა უნდა დავამატო. უბრალოდ უნდა ვიყოთ აქტიურები, მუდამ უნდა იყოს პროტესტი, უნდა გავაპროტესტოთ, იმიტომ რომ აი მთავრობა კიდე რაღაც იმედი აქვს, რომ ეს მთავრობა რაღაც ნაბიჯი გადადგამს. მე აბსოლუტურად მათი არც ერთი ყვის ამჯერად და რატომ ჩამოთ. გაყალბებული არჩევნები. დიახ. არალეგიტიმური მთავრობა. Ara legitimuri prezident. Ეს ქალბატონი არ არის ჩემთვის პრეზიდენტი, ქალბატონმა რომელმაც თქვა, რომ საქართველოს 2008 წელს ომი დაიწყო. დიახ. და ამ დროს იყო მიხეილ სააკაშვილი ადამიანი, დღეს არის ზელენსკი და პირველი ვინც შეებრძოლა მოს ეს იყო მიხეილ სააკაშვილი. დღეს არის ზელენსკი და ამ კაცს დღეს გვიკლავენ, ხო? ჩემი საერთოდ აი პროტესტი კი არა, არის ეს ქუჩის პროტესტი, რატომ არ არის ბატონიკო ეს პროტესტი? რატომ არის? იცით რა არის? აი გეტყვით რატომ არის? იმიტომ რომ მატერიალურად ხალხ ძალიან უჭირს. ყოველდღიურად ქვეყანა ხდება გაუსაზლისი ცხოვრება. ყოველდღე ფასები მატულობს. ყოველდღე ფასები და ადამიანს რომელსაც აი თვით გადარჩენა, აი მაღაზი ფიქრობს და იმას ვერ მოსთხო შე რომ გამოხვიდე და გააპროტესტო, მაგრამ მე დარწმუნებული ვარ, რაღაც აი ნაბიჯი რო კიდევ გადაედგება და აი აი ესენი ყოველდღიურად ალბათ ეს ელოდები არ ჩასაა ყველა ახლა ამ გადაცემასაც გაფაცისებით უყურებენ რომ არ უხარიათ მათ უკრაინის გამარჯვება მე უკვე ამას ხედავ იმიტომ რომ ქვეყანა რომელიც აი ამერიკა რომელიც აი ევროპა ვერზე გიდგას რაღაცა გზას გაჩვენებს ეკონომიურად მატერიალურად აბსოლუტურად ვერზე გიდგას შენ მას ლანძღავ ხოდაღაც ახლა ამერიკის აგენტები უნდა გამოვლენ საქართველოში გარასამთავრობო. ნუ აი აი გასაოცარი რა თქმა უნდა პუტინი ლაპარაკობს ანალოგიურს ლაპარაკობენ ეს ხალხი და მე ვარდები არ მაქვს მე მაქვს აი ჩვენი ხალხი სიმედი დარწმუნებული ვარ რომ აი აი დადგება და ძალიან მალე ალბათ და კიდე უფრო აქტიური უნდა იყოს. კიდე უფრო მეტი პროტესტი, აი პროტესტი და პროტესტი რა ვქნა იმ სიტყვა დავარქვი ქუჩა იქნება სამსახური სადაც აი მაგრამ აი ძალიან გაუსაგრისი ცხოვრება საქართველოში და ესეც ჩადებული ეს კოდი რომ გაღარიბდეს ქვეყანა ადვილად მართო და მე არჩევნებზე 100 ლარი გადაუხადონ და მეც ეხმა აი შენია გი